Amiran Salukadze ჩაგვერთვება ახლა პირდაპირ ეთერში. Მოგესალმებით ბატონო Amiran, გმადლობთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. Ნუ პირველი კითხვა რაც გვაქვს. Არა პოლიტიკური, არამედ სამხედრო თვალსაზრისით შევაფასოთ. Რასთან გვაქვს საქმე? Როდესაც ეს პროცესი დაიწყო ანალიტიკურ წრეებში გაჭირდა ძალიან შეფასებები. Ამ დროისთვის არსებული ინფორმაცია რა სურათს გვაძლევს? Რა მიზანი აქვს პრიგოჟინს? Შეიძლება ასე დაისვას კითხვა. Nu, ხიათის არაცხადებს თავის მიზნებზე, გარდა იმისა, რომ ითხოვს შოიგუსთან და გერასიმოვთან შეხვედრას. Საერთოდ გაურკვეველი არის, რატომ მიიყვანეს აქამდე, თვეებია პრიგოჟინი ლანძღავს პირდაპირ ეთერში, ხან ინტერნეტის მეშვეობით, ერთსაც და მეორესაც, ხანდახან პუტინსაც. Da, arts care uștia, tăudatul și ministrul, schimbătorul de băsuri, răgat situația gaierului. Mitu metes roata prigojin, stăvici tărșe ucnii, xom este organizația Wagneri, are sâhemci pos, xardăceri, checmnili, rasa câte bănam de nicani, special sâhure, bicem tu, absolut urat gaur coevelia. Bolo culminația e cu ce mi-a zrit, de videoți gamova cu ecne, zustat xuti drisim, pramet, iunis roata. Prigojini, Moscovici ჩავიდა, თავდაცვის სამინისტროს შენობასთან მივიდა. Da, სადაც ერილის ჩაბარება შოიგუს სახელზე, ალბათ იცით ეს ვიდეო ნანახი გეკნებოდა. Კი ბატონო. Და ხო, ჩართო ლაივი მობილურის მეშვეობით, ეგრეთ წოდებული ლაივი და აჩვენა თუ როგორ დაემალა თანამშრომელი, რომელმაც არ ჩაიბარა წერილი მას შემდეგ, როცა გაიგო, რომ ეს იყო ევგენი პრიგოჟინი და გამოვიდა შემდეგ პრიგოჟინი კიდევ ერთხელ ეს დააფიქსირა და თქვა, რომ კი ბატონო, თუ არიბარებთ ამ წერილს ჩაგაბარებთ სხვაგვარად, აქ ჩამოვიტან მოსკოვში და ასრულებს ამ დაპირებას. Ეხლა რა მიზანი აქვს? Მე სხვათაშორის ისიც ვერ გავიგე დღეს შოიგუ მოსალაპარაკებლად გაგზავნა გენერალი ევკუროვი, მისი მოადგილე, რომელიც ინგუშეთის ლიდერი იყო წლების წინ და შემდეგ გადაინაცვლა თავდაცვის მინისტრის მოადგილედ, ის არის გენერალ პოლკოვნიკი, სამხედრო არის, ასევე გაგზავნეს გენშტაბის უფროსის, ანუ გერასიმოვის მოადგილე, გვარი არ მახსოვს იმ გენერლის. Ანუ დილით პუტინი გამოდის, საუბრობს, რომ მოღალატეები არიანო და შემდეგ შუადღით აგზავნის თავდაცვის და გენშტაბის, თავდაცვის მინისტრის და გენშტაბის უფროსის მოადგილებს, გენერლებს. Ეხლა თუ მოღალატეები არიან, ტერორისტები არიან, მაშინ მოლაპარაკებაზე რაღაც აგზავნი და თუ შოიგუ თავის მოადგილეს აგზავნის, თვითონაც შეხვედროდა, რას უზამდა, ხო არ დახვრეტდა შოიგუს, არა, მაგაზე ხომ არ წავიდოდა? ალბათ შეეშინდა ისევ კამერების თანდასწრები დღია საუბარს და ახლაც ეშინი ალბათ, მე არ ვიცი რა აქვს ასაუბრო ერთმანეთთან. ფაქტია, რომ მოშლილია საერთოდ ეს ყველაფერი. ჩემთვის ისიც გაუგებარი, აი ვაგნერი თავის დროზე შეიქმნა, 1000 კაციდან დაიწყო სირიის მოვლენების დროს და გაიზარდა 50000-მდე. Ნუ კატასტროფა ეხლა. რა ხომ უნდა დაფიქრდე იმაზე, რომ როცა ჯარი ყავს აქტიური, სადღაც 200-300000 და ამოდენა კერძო კომპანიას ხმი? Ნუ ეს ალბათ უფრო პუტინის პრობლემაა და მისი ოდენობით. Მისი თავსატეხია. ხო, რა თქმა უნდა, მაგაზე საუბრობ, ზუსტად ეს იყო შეცდომა. მე ბატონო Amiran, რამიდა იცით კითხოთ, ინსპირირებაზე იყო საუბარი ამ პროცესისა. თქვენ თუ გაქვთ ესეთი შტაბეცდილება, ვისი და ვისი მხრიდან შეიძლება იყოს ეს პროცესები ინსპირირებული? Ერთ-ერთი ვერსია დასახელდა დასავლეთი, მეორე მაგალითად იყო, რომ სანქციებისგან დახლილი ელიტების ამბოხია ეს ყველაფერი. აი, როგორ შეიძლება შევაფასოთ? Ყველაფერია ცოცოტა, ჩემი აზრით. ახლა პუტინზეც საუბრობდნენ თავიდან, თუმცა ამ ვერსიას არ ვემხრობი, თითქოს ამგზით სურს სამხედრო ელიტის ჩამოშორება. Მე მგონი მისთვის გერასიმოვის მოხსნა თუ სურს, ან სხვა გენერლების, პრობლემას არ წარმოადგენს ამის გაკეთება. Ზოგადად პროცესებზე, რა თქმა უნდა, იმოქმედა ყველაფერმა დაწყებული სანქციებიდან დამთავრებული საინფორმაციო ომმა, რომელიც წარმოებს რუსეთის წინააღმდეგ. ჩვენ აი თუ დავაკვირდებით სხვათაშორის იმ პატარ-პატარა ვიდეოებს, რომლებიც ტელეგრამ არხებით ვრცელდებოდა როსტოვის ქუჩებიდან, იქ ხალხის აზრი არის ზორად გაყოფილი, ანუ არიან მოქალაქეები რუსეთის, რომლებიც პუტინს უჭერენ მხარს და გამოშთენ ისინიც და საკმაოდ ბევრი ჩანს
წილობრივად ამ ვიდეოში, რომლებიც პუტინის წინააღმდეგ იყვნენ და გულშემატკივრობდნენ პრიგოჟინს, ანუ აქ მოსახლეობის განწყობაც არის. Ახლა რა მოძრავებს თვითონ პრიგოჟინს? Ну დღეს ისიც გავრცელდა ეს ინფორმაციაც, როცა თვითონ წუწუნებდა ადრე საბრძოლო მასალებთან დაკავშირებით, გაცხადდა რომ ის აგროვებდა ამ საბრძოლო მასალებს და მას საბრძოლო მასალების უკმარისობა არ ქონია. Თუმცა ესეც შეიძლება სამთავრობო პროპაგანდა იყოს. გამოშთება მიზეზები რთულია ახლა ამის ზუსტად თქმა, მაგრამ ცოტა ყველაფერია კიდევ ერთხელ ვამბობ. კი ბატონო. Ბატონო ამირან. უკმარისობა ელიტებში იქნება, იმიტომ რომ აი ბოლოს იყო მაგალითად, არ ვიცი, ყველა ზღვარს გადასულია. Ვიცი ჩვენ რომ სანქციებს ადებენ სხვადასხვა ჩემპიონატებზე, ოლიმპიადებზე და ასე შემდეგ და გადაწყვიტეს რაღაც საბჭოთა კავშირის დროინდელი რუსულად დრუჟბა, ქართულად მეგობრობა ასეთი ჩემპიონატი იყო, იმისი აღდგენა, ანუ თუ დასავლეთ ჩვენთან არ სურს, მაშინ მოდით ჩვენთვის ჩავატაროთ ჩემპიონატები და აბა შეეკითხონ ახლა სპორტსმენებს მაგალითად, რომლებიც მსოფლიო ჩემპიონებისთვის რაღაც ტიტულებისთვის იბრძოდნენ და ფაქტობრივად ამ ყველაფერზე დღეს ცდომა აღარ აქვთ. ანალოგიურად ელიტები ახლა ვიღაცისთვის მისაღებია აზიური კურორტები, ვიღაცისთვის არა და ასე შემდეგ. ეს განწყობები რა თქმა უნდა იმატებს და პლუს ამას ემატება ის რომ უკრაინაში საბრძოლო მოქმედებები საკმაოდ დიდხანს გრძელდება უკვე და ეს აისახება საზოგადოების. აი ეს ფრონტზე როგორ აისახება პირველ რიგში, მიმდინარე ფრონტზე როგორ აისახება, იმიტომ რომ პრიგოჟინი თავიდან აცხადებდა, რომ რუსეთში გარკვეული პირების გამდიდრებას ასახელებდა მიზეზად, მისი უკმაყოფილების მიზეზად, თუმცა ეს არის პრიგოჟინი, რომლის დაჯგუფებაც არაერთ დანაშაულში არის ფილებული, ომის დროს განსაკუთრებით. Ხო, ну, სწორად აღნიშნეთ თქვენ და მაგას დავამატებ, რომ ორგანიზაცია ვაგნერი შეყვანილია ტერორისტული ორგანიზაციების ჩამონათვალში ამერიკის შეერთებული შტატების და სხვა ქვეყნების მიერ. Ანუ რო ვიცოდეთ უბრალოდ აქ რაღაც გაუგებარი აზიოტაზი არის, მე ვკითხულობ პოსტებს, კომენტარებს და რატომღაც გულშემატკივრობენ ორგანიზაციას და მის ხელმძღვანელს, რომელიც ტერორისტულ ორგანიზაციად ითვლება. ეს აუცილებლად უნდა ითქვას და საერთო ჩვენთვის არ უნდა ქონდეს აქ მნიშვნელობა. ეხლა პუტინი გაიმარჯვებს დაპირისპირებაში თუ პრიგოჟინი, ერთი და იგივეა ჩვენთვის და ერთი და იგივეა უკრაინისთვის. პრიგოჟინი წელიწადნახევარია ხოცავს უკრაინელებს, ანგრევს უკრაინას და დღეს პირველი მან რაც განაცხადა სამხედრო ოლქის შტაბის დაკავების შემდეგ, მან თქვა რომ ყველაფერს გავაკეთებთ, რათა უკრაინის ფრონტს ხელი არ შეეშალოს. აი ეს ხომ მისი პირველი განცხადება, ანუ და როცა პირი ამ ასეთ პოზიციებზე ის ხომ არ ლაპარაკობს რომ ომი უნდა შევწყვიტოთ, მას ერთხელაც არ უთქვამს რომ ეს ომი არის უსამართლო, ერთხელაც არ გაჩენია კითხვა რატომ და რისთვის იბრძვის უკრაინის მიწაზე და ასე შემდეგ. ამიტომ ეს პიროვნება არ უნდა იწევდეს აქ სიმპათიებს საერთოდ. ახლა რაც შეეხება ასახვას, ну რა თქმა უნდა ახლა 25000 რომ მოაკლდება და მოაკლდა დიდი ხანია სხვათაშორის ბანაკად არიან ისინი და ესეც ერთ-ერთი შეცდომაა პუტინის, ასეთ ორგანიზაცია ომს არ უნდა მოწყვიტო. Ამ ესე იგი პრიგოჟის ყველანაირი შეარაღება აქვს, ტანკები, артиლერია, მათ შორის რეაქტიული აქვს საჰაერო თავდაცვის საშუალებები, ტანკსაწინააღმდეგო საშუალებები და ყავთ სადღაც ბანაკად, საიდანაც გამოდის პერიოდულად თავდაცვის სამინისტროს და ხელისუფლების კრიტიკი, დილანძღება უშვერის სიტყვებით და ამას თვეების მანძილზე უყურებენ ესე არხეინად და ნუ მიიღეს დღეს ის შედეგი, რაც მიიღეს. მოკლედ ერთი მხრივ ეს არის აი 25000-იანი დაჯგუფების მოწყვეტა უკრაინის ფრონტიდან და პლუს რა თქმა უნდა რუსეთის თავდაცვის სამინისტროს მოუწევს ფრონტიდან გარკვეული ძალების გადმოსროლა პრიგოჟინის შესაკავებლად, რაც რა თქმა უნდა ასევე მოაკლდება დონბას და სამხრეთ მიმართულებას ომის და ნუ დიდი ალბათობით უკრაინამ ამით უნდა ისარგებლოს მონახოს ის სუსტი ადგილები, სადაც იქნება რუსეთის მხრიდან ჯარების უკმარისობა. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა ბატონო ამირან, სალუქვაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში.